شارتابل ماشط آدابا دیدما بریتانیت مدا ایروکام شرما داده سا اوپرتسیدنتو فینانسوری جاری مبیروسیتی سوکراینا شیشتریس گامو آسوبیت سایر تشرسو کمپانیا که قناس تاوبس. امزومه بیز گاولنا نل نل اوکو ایگردنبا ایزردبا دزیری تادی پروڈکتا بیز غیره بولبا مکالاکه بیک ارگامن ساموشاو آدگیلبس. روگر شد سوالا شز گودوب ما روسیتیس قول دغیوریت خوربا. تامر اوروشت زه گویرتتا با اخلاست اودیاشی تامر سانکته بیشتر گفیاری ساق مادم زیمه پیروگریشی آسیبی تاثیر روسیتی مکالمه کارگاه سامش آورد که سریس خالد ناتسیلی می‌دونم رام که دو پرومت آدمی است مکربا و مشهور دارچه نیم می‌دونم رام دایکه تا خودش خواه مغازه بی سواد را ابیکت ابیکو بی سوبیکت بی دست شد گام می‌دونم روسیتی مکالمه بی درسریان پانیکش پیروگری رات سریس زنن تالشی سات سمت سریس پروduct ابزه پس بیس ماته با تو آکام ده مقاله تا شکاری ارزه عمله بی مدیکامنت ابیدا پیروز دی مخمره بی سگنه بی خوگار قولی تن خد اخلا استن خبیار اسکاور مگه بولی دساسو ساتو کلا ترومل مقاله تا خودی هت خود تا سیروبلی غیب دا اوکراین شیشه چرم ده آمیشم دک سورام دنی مدرشی ام تن خاموی مدا داخل بی دروا آتی هت سلارم ده زوجتی مغازه از خود اس مقاله تا زیری تادی پروduct ابیس میت آد باس مخمره بله بیستیست لیمیت ایر بولی گذشته ما مقاله تا روزه تیس مکالکس درس შეუძლიათ მაღაზიაში მივიდეთ და შეიძინოს მაგალითად მხოლოდ ხუთი შეფუთვა წიწიბურა. იგივე შეზღუდვა ვრცელდება მაკარონთან და კატის საკვებთან დაკავშირებით. ეს არის ინფორმაცია, რომელსაც არცოლებენ რუსული საინფორმაციო სააგენტოები. ჩვენ ბუნებრივია ვეყნობით იმ ინფორმაციას, რომელსაც არცოლებენ საინფორმაციო საშუალებები, ინფორმაცია, რომელსაც თავად მოქალაქეები წერენ სხვადასხვა ფორუმზე. წამლებთან დაკავშირებით არის საკმაოდ სერიოზული ვითარება, როგორც წამლების შემოტანასთან დაკავშირებით, ასევე მის წარმოებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მსხვილი მომწონს دوبلی سرتوت سخمتن تامل بیشیم بودن از روسو بازار زده را چه خبری پروductیس تارموی باسای آکاریگام سوالی توم تا آکاتاریگار قولی پریبلمای میدم رام روسو بازار زد تامل بیست هخلو بیت وخمود زد خودی پرتصنتی مزد دبا ات خویتی دنشیم بودنیلی پروductیس چه سبب میشدن ات خویتی دنشیم بودنیل ندلهولد اس ندلهولی درسو که ام ندلهولی شیم بودن روسه چیاری سه مدت پریبلماتوری ما خالی سوالی تو رگولاتی بینگامون دیناری رو ملیت ستات استا دا داخلو بیت سامی اکسیتیس مارگیا گزارچنیلی اخلا روسه تیمیشتیس روم آتس ارموس عمله بیگیوه بیتاره بده ایگیوه پروبلم آریس باوشتا که بسن دا کاشیده بیت رادگان اکات ندلولی آریش شمودان بیس از ورگارتی دن دا ام ندلولیس دپیسیت ایک نبا انونی مرس قاروز دا نو بیت کمرسانتی ترس روم ای مگل تا نسل مکو شیخ سن آمت ارمو بلیب سات سالو ساویت رو بیکت اپس روم داخلو بیت ایت گوریانی مارگیا گزیمیشتیس روم آتس ارموس رزیز بخمیلی دا اکات کانی خیلی باسیست اما روم خمار مخته ستکات لیمیت ایره بولی گاته ما مخواره بله بیستویس ایت ادامی ازه گرگو تو گرگو اولی راو دنو بیست شه پوتویس دا عرد کات اون پرومیتیس ویدره اسماس چیر دبا قطری اکنومیکوری سانکسیه بیشه خو گارانتلا بیست پیروسات ایم تو امرو روسیت ساکو ساکوان چید رو کندکت بی سرتشوریس ارگانزاسیه بتن سرتشوریس انستیتوت بتن مگل ده تو افل ما شیه چیرا انگلیسوری انیس گاموت دا دا کچه با که دوار تی پروبلما روسیت سازغورت گارت مصخوره بی ستودنت بی سالو بین روسیتیس اونیورسیتت بشی انا سازال داد سبله بولی پروفسور مسئله بولی بساز ورگارت ورخته با تنخه بیز گاده اخته انو ستودنت بی ورخته است اولی سپسورس ده اصابه پروفسور مسئله بولی بسیستاد سبله بی ورخته ان شه سبا میس خلپس ده که دواتی پروبلم مرون بلی چه ازره با گاچنده سیکنه با ایستو زومی میغیبس گاده از قدیل بس سخواه سوسیال پلاتفورم بتن ارتد ده سرطو ده خوراس ساگوتار چودوماس روزتیز بازریستویس همشون تخوشی سرتشوری سو چگوپوری مصدنیو ببیستویس اگر درچه با سیرچه سر سرتتی پروبلم مرون بزید حسابت ارن مکالاکه بی فورم بشی بانک اتند دکاوشی رو بیت برس آرگاو چه دبیم تونو چون ما قربم مثلاً آرگاتیتیس روم سویپ دیدن چای خسنا روسولی سابانکو سекторی ماسترکارد ما اوکاشیا چرا دا ویزام ساکوتاری سرروسیا بیس گفتصله با روسو بازارزه اس تاکواد متصاوی تای سخا روسیتی سیکنومیکا زده اکسپرت بیام با بندروم داخل بیت که 2% چیم تیرب سوار اودت روسیتی سیکنومیکا سم خلو دس پاکتوریم خلو دیسروم ایام کمپانی ما میگه سه کدات چقدر بعد ام سیتواتیا میتونن دیدی دارت ما میاد اینا بیزنس مکالمه بیس سرول تراودن با سلوبم تیرب داریم ندم میانه بیروم لبیت خوانی مسروم
მათ დაუბრუნონ საკუთარი თანხები, თუნდაც თანხები, რომლებიც წერობისთვის აქვთ გადახდილი. რესტორნებთან დაკავშირებით არის საკმაოდ რთული ვითარება, საერთაშორისო ძალიან ცნობილი ქსელები ტოვებენ რუსულ ბაზარს, მაკდონალდსმა მაგალითად 850 რესტორანი დახურა, KFC მიიღო იგივე გადაწყვეტილება და 1000-მდე რესტორანი დახურა, Starbucks-ი, Coca-Cola და Pepsi ტოვებენ რუსულ ბაზარს და აი აქ იყო თამთა საკმაოდ ისეთი საინტერესო, ჩვენ გვახსოვს ყველას რიგები მაკდონალდსთან, კილომეტრიანი რიგები და აი აქ სწორედ საუბრობდნენ მოქალაქეები იმაზე, რომ ადამიანები მიდიოდნენ, ყიდულობდნენ პროდუქციას და სენ შემდეგ უკვე რამდენიმე წუთში ყიდნენ დაახლოებით 10-ჯერ უფრო ძვირად და იყო ისეთი სათაურებით სოციალურ ქსელებში, რომ ბოლო ჯერ დააგემოვნეთ აი ეს ბჭყალებში ნეტარება და ხალხი წერს, რომ დაახლოებით 90-იანებს გავს ეს ვითარება, მაშინ როდესაც ქვეყანაში არსებობდა კუპონი და ქვეყანაში ხდებოდა ეგრეთ წოდებული ჟეტონებით შაქრის, ზეთის, არყის შეძენა. თუმცა ამას ოფიციოზი კატეგორიულად არ ეთანხმება და პროპაგანდისტული ვიდეოებიც ვრცელდება პარალელურად სოციალურ ქსელში, სადაც ვითომ მოქალაქეები საკუთარი ინიციატივით უარს ამბობენ ექსპორტირებულ პროდუქტს, აქ არის საუბარი ტელეფონებზე, რომელიც მაგალითად ეფლის მიერ არის წარმოებული და ასე შემდეგ. მაკდონალდის შემთხვევაში ფაქტის სახეზე იყო, რომ რიგები ვიხილეთ რესტორნებთან. რომ ჩვენ ვეტყობნობით იმ ინფორმაციას, რომელსაც არსებობს რუსული მედია, რომელსაც წერენ თავად მოქალაქეები და კილომეტრიან რიგებსაც იხსენებდნენ 90-იანები და როდესაც მაგალითად აი ხელჩართული ჩხუბი მიდიოდა ხოლმე რიგებში იმისთვის, რომ არა ადგილობრივი მცხოვრებთათვის არ მიეყიდათ 90-იანებში ისევ ეს პროდუქცია. ტექნიკასთან დაკავშირებით და შენახსენე ტექნიკა არის საკმაოდ მომატებული ფასები ტელეფონებზე, პლაზმურ ტელევიზორებზე, მანქანებზე, იმიტომ რომ ძალიან ცნობილმა ფორმა და ბოინგმა დატოვა მაგალითად ეფთან ერთად რუსული ბაზარი და კომპიუტერული ჩიპების ინდუსტრიამაც კი გაუქმა საკუთარი ცდომა რუსული ბაზრისთვის, ერთ-ერთ კომპანიაზე, ერთ-ერთ ძალიან ცნობილ კომპანიაზე არის აქ საუბარი. ტანსაცმლის ბრენდები უნდა ვახსენოთ. ასევე აქ არის სხვადასხვა კლასის ბრენდებზე საუბარი, მაგალითად შანელი, ასევე იყო საუბარი ჰერმესი, ადიდასი, ნაიკი, მასიმო დუტი, ზარა, H&M-ი და ასე შემდეგ. აქ არის საუბარი როგორც საცალო ვაჭრობაზე, ასევე ონლაინ შეკვეთებზე. თამბაქოს მიწოდება იზღუდება რუსეთის ბაზრისთვის. მაგალითად გავრცელდა ასეთი ინფორმაცია, რომ კომპანიის ნაწილი წყვეტს პროდუქციის მიწოდებას, ნაწილი კი ზღუდავს. მაგალითად კენტი, დანჩილი, ვაქი, სტრაიკი წყვეტენ საერთოდ რუსეთის ბაზრისთვის საკუთარი პროდუქციის მიწოდებას და ფილიპ მორისი ზღუდავს მიწოდებას. და ფილიპ მორისი არის ისეთი ცნობილი თამბაქოს მიწოდებელი, როგორიც არის მალბორო, პარლამენტი, ბონდი, ჩესტერფილდი და ასე შემდეგ. ამ დეფიციტის გარდა ცალკე იქნება ფასის საკითხი, რა თქმა უნდა, ეს ბაზარზე ღირებულებას გაზრდის აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ყველა მიმართულებით ამაზე ვისაუბრეთ. რა თქმა უნდა, თამბაქოსაც არის გაზრდილი ფასები და ყველაზე მთავარი სოციალური ქსელები. ჩვენ ვიცით, რომ Facebook-ის, Twitter-ის და TikTok-ის შემდეგ იგივე გადაწყვეტილება იქნა მიღებული Instagram-თან დაკავშირებით და ხვალიდან უკვე აღარ იარსებებს რუსეთში სოციალური პლატფორმა Instagram-ი. აი, ასეთი ვითარება არის რუსეთში. სხვადასხვა ეკონომიკური ექსპერტები ამბობენ იმასაც, რომ დეფოლტის წინაშე დგას რუსეთი და თუ ასე გაგრძელდა, ის ვეღარ გადაიხდის საგარეო ბალანსს, ამას დაემუქრება რეცესია და ამობენ იმასაც, რომ შესაძლოა ვენესუელას მაგალითიც კი ვიხილოთ. ნახოთ, ომის მე-18 დღეა, ფაქტია, რომ შედეგი არის უკვე სახეზე. თამარ ურუშაძემ გაგვაცნო დეტალურად, თუ როგორ აისახა რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები უშუალოდ რუსეთის მოქალაქეებს. მადლობა თამარ საინტერესო მიმოხილვისთვის.